გამარჯობა ძვირფას მაყურებლებო, მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს და ახლა შემოგთავაზებთ ვიდეოს. ესე ვიდეოს გაგრძელებას გავაკეთებ, როგორ ვიშოვოთ ფული ინტერნეტში. მცხარა გინახია, შეგიძლიათ ნახოთ და უფრო გაერკვევით. ახლა უბრალოდ ამ ვიდეოში ჩვენ უშუალოდ მე განახევთ როგორ შეიძლება ამ საიზზე თანხის შეტანა და აქედან გამოტანა, როგორ უნდა შევიტანოთ და როგორ უნდა გამოვიტანოთ თანხა ემანიზე. ფაქტობრივად ჯერ შევდივართ ემანიზე, ანუ ემონიზე თუ როგორც არის. აი ასე უნდა იყოს ბიტკოინი თუ არა თქვენთან იმ შემთხვევაში წერთ მაშინ ბიტკოინს და ბიტკოინის ყიდვა. გააჭერთ ბიტკოინის ყიდვა. ჩემი გადახდები, ну ასე ერთხელ შეხვდეთ, მერე შემდეგ გამოდით და აქ გამოჩნდებათ ბიტკოინი, უნდა შეხვდეთ ბიტკოინში. რაც სიტყვით. და ახლა გასწავლეთ ჯერ როგორ ჩარიცხოთ ამ საიზზე თანხა და შემდეგ კატანასაც გასწავლეთ. ეს 15 კილოჰეში არის საჩუქრად, მაგრამ ბევრმა როგორ გამოიტანა ფული, რომ ერიცხება, აი ერიცხება თანხა. ესე იგი სანამდე პირველ ფულის შემოტანას არ დააფიქსირებთ, მინიმალური არის 20 კილოჰეში უნდა იყიდოთ. მანამ ეს მუშაობს ერთი თვე და ერთის მანძილზე თუ არ შემოიტანთ ფულს, ეს გაჩერდება, მაგრამ არ დაიკარგება არც თანხა, არც 15 კილოჰეში. როგორ როდესაც კი თქვენ იყიდით 20 კილოჰეში, დაგვემატებით 15 კილოჰეშის და ეს ფულის გახდება ჩვენი და აქტიური, ასე რომ ვთქვათ. შევდივართ ყიდვაში. ბერო წერი აგერ თუ ბაი, როგორც არის ინგლისური, არ ვიცი. აი შემდეგ აქ წერთ 20, თუ მეტი გინდათ მეტი დაწერეთ, ავი რამდენსაც ყიდულობთ. მინიმალური არის 20, 20 ნაკლებს ვერ იყიდით, გამოდის 6 დოლარი და 20 ცენტი. აი ამდენი ბიტკოინები უნდა ვიყიდოთ ჩვენ, ამიტომ ჯერ აქ ჩვენ უნდა ვიყიდოთ ბიტკოინი. რამდენიც გვინდა, აი წერთ 100-ი, ამას ვაკოპირებთ. ეგრე და აი ყიდვა, თუ გაყიდვა ჩვენ, ხო ყიდვა გვინდა 16 ლარის ნახო, რამდენი გამოვა? 15 ყოფნის ეს. ი 14 არის აქ. 0.14 აქ, 0.15 ეს ყოფნის, ესე 16 ლარის, 15 ლარს არ ეყოფა მგონი. ნახოთ 15 ლარს თუ ეყოფა 151. 157 არა, არ ყოფნის ცოტა, ну 16 ლარს ველიოთ მაგრამ 16 ლარს. და ვაჭერთ ყიდვა. Ну შემდეგ თუ გაქვთ ემონის ანგარიში, აქ მიუწვდეთ ემონის ანგარიში, თუ არა გაქვთ, მაშინ ვიზა ბარათთან იყიდით. მე ახლა არ ვიყიდი. უბრალოდ თქვენ განახეთ როგორ უნდა იყიდოთ. შემდეგ როცა იყიდით, გადავდივართ გაგზავნაში გადავდივართ. ჩვენ უნდა გავგზავნოთ ეს ბიტკოინი ამ საიტზე, ასე რომ ვთქვათ. აი შემდეგ ვაჭერთ აი აქ, ამას ვაჭერთ. დაიმახსოვრეთ. აი ამას ვაჭერთ. და აი ეს არის ამ საიტის, ნუ თქვენ ამ საიტზე თქვენი ანგარიში ბიტკოინის ვაკოპირებთ ამას, ზუსტად აი ესე ამას. ეს მოქმედებს 9:00-ზე, შემდეგ ხელახლა უნდა გააკეთოთ, აი 9:00-ზე მანძილზე არის ეს, 9:00-ზე მანძილზე გამოიწყოთ თანხა. და მიახლოებით ირიცხება 1 საათი, მაქსიმუმ არის აქ წერი 1 საათი და 1 საათი ირიცხება რა ახლა, ჩემს მაგასაც ჩარიცხა, აქ წერი 2 საათი, მაქსიმუმ 6 საათი. და აი აქ შეყავს ეს ანგარიში. აი აქ კი შევყავს უკვე ეს. აი რამდენი ბიტკოინიც გვინდა. მოგავაგზავნოთ, ნუ ცოტა შეგიძლიათ მოუმატოთ, ჩვენ ხოლმე კიდეთ იქ მეტი ცოტათ. ნახეთ რამდენიც გვაქვს ბიტკოინები და იმდენი დაწერეთ რა აქ, მე ახლა საკომისიოს მიაკ. ისო ბიტკოინის გაგზავნა. შემდეგ დაილოდებით და ეს ბიტკოინი მიახლოებით 1 საათიდან 6 საათამდე მაქსიმუმ ჩაირიცხება აქ, გამოჩნდება. და შეისყიდეთ ამას რა, ავტომატურად იყიდით. ანუ აა 21 კილოში აწახან. აკეთებდი. აკეთე მაქვს უკვე უნდა ჩამერიცხოს რა მალე. შემდეგ ახლა ეს როგორ ჩარიცხოთ თანხა გავარკვიეთ. ახლა გასწავლით აქედან როგორ უნდა გავიტანოთ თანხა. აი ჩვენ უნდა ვნახოთ ემანის ჩვენი ანგარიში, შევდივართ ემანზე ჩემი ბიტკოინის მისამართი, ასე რომ ვთქვათ, გადავდივართ აქეთ. და აი ვაკოპირებთ ეგრევე როგორც იქ დავაკოპირეთ, აქ ვაკოპირეთ, ესა ემანის ჩვენი ანგარიში, ასე რომ ვთქვათ, ბიტკოინის მისამართი, ვაკოპირებთ ამას. შევდივართ შემდეგ სეტინგებში. აი მე უკვე დაყენებული მაქვს ეს მისამართი, აგერ თქვენთან იქნება უჯრედი, ასე რომ კუთხედი უჯრედი იქნება და ჩასვამთ იქ რა.
თუ ჩასმული გავდა, ეს შეგიძლიათ აქ დააჭიროთ, ნახეთ, აი აქ რომ დააჭიროთ. თუ შენაყვანი გავს არასურათ აქვს შეყვანა შესვლას მინდათ, შესვლას ისავით არ გასავლით, აი ეგ გამოივიცანა თქვენ ის email-ს უნდა შეხვიდეთ, შევარახე ეხლა უცებ email-ზე გამოგზავნილი იქნება. აი, აგერ არის. ვაჭრეთ აი აქ. აი ეს ძველი აქ, ამ ნაგზავნი არის ალბათ, ამიტომ ნახოთ. ეს არის. ანუ აქ ამას ვაჭრეთ, მე უკვე შეცვალეთ, წეხან და ალბათ ყოველ წუთში შეცვლა შეიძლება. და ისე რომ უჯრედი ჩდება, ჩასვამთ ამას თქვენ მისამართში და დაამახსოვროთ. ეს არის ავტომატურად ყოველ დღე რომ გაიტანოთ თანხა, როცა მიახსოვს 0.005 ბიტკოინს, ან თუნდაც მონიშნავთ ქვევით და აქ დაამახსოვროთ, რომ თქვენ თვითონ ხელით ასე ავტომატურად აღარ გაიტანს ყოველ დღე თანხას, როცა თქვენ მოგინდათ დააგროვოთ თანხას და შემდეგ გაიტანთ. აი, იმდა ასე როგორც გაწყობთ, ისე დააყენოთ ეს პარამეტრი, ავტომატურად ფული გადაგაქმნათ, დააყენოთ და ყოველ დღე გადაგირიცხევათ იმ ანგარიშით თქვენი თანხა, ნაშოვი თანხა. აი, ახლა გიმშვიდობებით, მე გონი გასარკვევი იყო ყველაფერი, ამის არა დაარეგისტრირებული ამ საიტზე მისამართ დატოვე ქვევით და შეგიძლიათ უყუროთ კიდევ შემდეგ ვიდეო, ნახოთ კარგიეთ უფრო უკეთესად, მის წინა ვიდეო უფრო სწორად. და ახლა გიმშვიდობებით, აი ამის ყველა დიდი მადლობა, ამის გიყურა, თუ მოგწონთ ჩვენი არხი გამოიწერეთ, დალაიქეთ და ასე შემდეგ და კომენტარებით ავატროებით.